თუმცა და ესეთი რთული ქვეყნების წინადადებებია ბევრი, ამიტომ პრეს რელიჯს მოიშველიებ. მოიშველიე, რა თქმა უნდა. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო საქართველოში პირველად იწყებს პროექტს სტარტაპი მარათონი, ასე ქვია პროექტს და ბატონ გიორგი ქუხაზე ყოს და ჯობია თავადისაუბროს. თავადისაუბროს ამ რა თქმა უნდა ამ პროექტის შესახებ. მოგესალმებით. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირად შეხართ, გესმით ჩვენი ხმა. ცოტა ჩუმად, მაგრამ მესმის. დღეს რაღაცე დღე ყველა შვენი ცოტა ჩუმადებს, მაგრამ შევეცდებით უფრო მამაღლა. ბატონ გიორგი, გვიამბეთ, რას ნიშნავს სტარტაპ მარათონი, ვისთვის იყო ეს განკუთვნილი და რა აუცილებელი ფაქტორები იყო გასათვალისწინებელი, რომ რა უნდა გაეკეთებინათ? კი ბატონო, მან სტარტაპ მარათონი იყო ღონისძიება, რომელიც სახელიდან ჟღერს, მაგრამ სტარტაპებისთვის იყო, ანუ ახალი დამწყები ბიზნესების შექმნა იყო მისი მიზანი და ასევე ქონდა მარათონის სახე. ანუ შემდეგი ტიპის ღონისძიება იყო, კონკურსი იყო დამწყები ახალგაზრდების, დამწყები ახალგაზრდა ბიზნესმენებისათვის ლაზერული ჭრელის გამოყენებით ბიზნეს იდეების შემუშავებაში. ცოტა ისე ჟღერს. უცნაურად. ზოგმა არც იცის ალბათ, რომ ეს აპარატი არის. უცნაურად ჟღერს, მაგრამ ანუ ინოვაციების სააგენტოს გრანტის საშუალებით შექმნა ეს ლაბორატორია ფაბლაბი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში განთავსებულია ძალიან ბევრი საინტერესო დანადგარი, რომლის საშუალებითაც ძალიან ბევრი ინოვაციური პროდუქტი შეიძლება დამზადდეს. ერთ-ერთი ასეთი დანადგარია ლაზერული მჭრელი, რომელზეც შეიძლება ნებისმიერი კომპიუტერული მოდელი გაკეთდეს, თქვა სამკაულის, ავეჯის, ამე ხელნაკეთი ნივთის და უკვე ლაზერით მზადდება ესეთი პროდუქტი. ანუ საკმაოდ ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს და თავარი არის დამოკიდებული კრეატივზე, იმ ადამიანის, ვინც ამ დანადგარზე მუშაობს. ანუ რა პროდუქტი შეიძლება გააკეთოს ამ ლაზერულმა დანადგარმა? ამაზე იყო საუბარი. დიახ, ანუ ეს იყო კონკურსი გუნდებისათვის და ინდივიდებისათვის, რომ შემუშავებინათ იდეები, რა პროდუქტი შეიძლება გაკეთდეს ამ დანადგარზე, შეფუთათ ეს იდეები უკვე როგორც ბიზნეს პროექტებად, პროდუქტებად და ამის შესაბამისად უკვე იყო კონკურსი გამარჯვებულების გამოვლენა. ანუ ამ სამი არის შესაძლებელი, რომ რამდენიმე გამარჯვებულის იდეის შესახებ გვიამბოთ, ისე ძალიან მოკლედ. საინტერესო ფაქტი არის ის, რომ სულ მონაწილეობდა 19 გუნდი და 19-ვე გუნდი გამარჯვებული არის, იმიტომ რომ ამ სამ დღეში გუნდებმა ისე იმუშავეს, რომ სააგენტოს თავმჯდომარეს და ჟიურის გადაწყვეტილებით უკვე ყველა გუნდმა მიიღო სააგენტოსგან ფინანსური მხარდაჭერა. ანუ ამ მარათონის მეორე ეტაპი გულისხმობს, რომ სამ დღეში შექმნილი იდეები, გუნდები, ვინც უკვე საუკეთესო შეირჩეოდა, განთავსდებიან თბილისი მოლში 14-15 მარტს და უკვე გაყიდიან რეალურად ამ პროდუქტს. ანუ მანამდე დაამზადებდნენ ამ პროდუქტს და რეალურად გაყიდიან და ისე. ანუ გაყიდვაზე გუნდი. და რამდენად ხარისხიანი იქნება ეს პროდუქტი? აბსოლუტურად ძალიან კარგი ხარისხი იქნება. წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთი პროექტი იყო მაგალითად საათი, რომელსაც ან თქვა ჩვეულებრივი ფირფიტა რომ აიღოთ, თქვა ეს გრამოფონი იყო, მე მგონი, ხო? ფირფიტაზე რომ ამოჭრათ თბილისის სიმბოლოები, შუაში გაუკეთეთ საათის მექანიზმი და უკვე საათები რომ გაიყიდოს ნებისმიერი დიზაინით, რაც შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. იყო სხვადასხვა ისეთი იდეებიც, მაგალითად მობილური ტელეფონის პროექტორი. მოწყობილობა, რომელსაც ჩადებთ მობილურ ტელეფონს და უკვე პროექტორი ხდება. ამ თავარი არის კომპიუტერში გაკეთდეს ეს და უკვე ლაზერზე კეთდება ყველაფერი. ძალიან ბევრი საინტერესო იდეა იყო. იყო ასევე სამკაულები, ჩანთაც კი კეთდებოდა ხისაგან. ესეთი იდეა იყო. ამ ეს გუნდები უკვე თბილისში მოსი გაყიდიან ამ პროდუქტს. და ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და შევიძინოთ და წავახალისოთ ისინი. ბატონი, რა თქმა უნდა, 14-ში, 15-ში, დილის 10-დან საღამოს 10 საათამდე შეგიძლიათ მოგზანდეთ ნებისმიერი მსურველი და ნახოთ ეს პროდუქტი უკვე დამზადებული და რაღაც ძალიან სიამაყე თავებზე. ბატონ გიორგი, საინტერესოა, შეზღუდული იყო მათი ასაკი, ვთქვათ, აუცილებელი სტუდენტები უნდა ყოფილიყვნენ თუ სულ ერთი იყო ყველაში? ასაკი სპეციალურად არ შეზღუდეთ, იმიტომ რომ ესეთ პროექტებში ყოველთვის თავი არის იდეები და შემართება. ყავდნენ სკოლის მოსწავლეები, მე-11 კლასელები იყვნენ მახსოვს ყველაზე ახალგაზრდა და ყავდა დაახლოებით 50 წლის ასაკის მამაკაცი. ანუ თავი იყო შემართება. კონკურსი თვითონ საინტერესო ფორმატის იყო, 3 დღე, პარასკევს დილიდან კვირას საღამომდე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ერთ ოთახში მუშაობდნენ ეს ხალხი. რამდენიმე გუნდი ღამეც მუშაობდა და ძალიან ისეთი მარათონის პრინციპი არის. ამიტომ თავი იყო შემართება და იდეები. და საინტერესოა, თუ გეგმავთ კიდევ სამომავლოდ, თუ გაიმეორებთ პროექტს? აუცილებლად, ისეაც ესეთი გეგმა ქონდა, რომ ძალიან ხშირად ჩავატაროთ, მაგრამ ამ შედეგების შემყურე უკვე პირიქით უკვე დავწმუნდით, რომ ვფიქრობ, რომ ყოველთვე კი გავაკეთოთ ესეთი ღონისძიება და მართლა ჩაულებრივი დიდებული ინიციატივა და შესაძლებლობა ახალგაზრდა. რაც თავარია, მე ყველა ძალიან ის გამეხარდა, რომ 19-ვე გუნდმა გაიმარჯვა, ანუ იმდენად ნაყოფიერად იმუშავეს. ბატონი გიორგი კინწურაშვილი, ინოვაციებისა და